სავარაუდოდ იამეტრეველი სასამართლოს შენობას დატოვებს და შემდეგ გაესაუბრება უკვე ჟურნალისტებს. Bicho dau. Bicho basta. Გამოიწიეთ. მოგვაწვევით და ყველა მეკითხი. გამოიწიეთ ნაკე. თუნდაც საკანება მიეწი. უკან დაიწიე. ეს აწიე რა. ერთი წუთი რა რას. უნდა გაიწიო ცოტა ნორმალური მოაშორე თაკედა. რასია მოაშორე. რადიო დაცი. კეთია წე. რამდენად გამოფილმდები ამ გადასახადებს? რამდენად ელოდეთ რამდენი? მიკროფონები ოდნავ დაცი. დაბლა და პრეტენზია რო აქვს ეს საკუთრებია. მიუსაჯა უმაღლესი სასჯელები უბრალოდ შტანს. ცოტა გვერდზე გადაწყდა. ასე იქნება. ერთმანეთს უცხარი საკონტროლო გასვლა რო გავუკეთა. იარმეს. ერთი კამერაზე მოსამართლეს ნამდვილად სამართლიანი იყო. და აი აქ რაც მოაწყეს კინილი წილი და უბედურება მე მათ ნეტა ჩემი შვილიც ცოცხალი 5 წელი არა 20 წელი თუნდაც მიჭირდა თუნდაც ვიცოდე რომ ეს აი რას კინია და რას წილია ჩემთვის გაუგებარია ამ ხელა დანაშაულიებს ჩადენილი და იმის მაგერა თავის მოხი წასულიყვნენ ციხეში და მოელოლიებინა და ცოდვა მოეხსნათ აქ ჩაატარეს არ ვიცი რა დღეში არიან და ანგრევენ და კილიან და წილიან. დააწყნარდნენ პროკურორი დააზიანეს საფეთქელთან აცდა ბეწვზე რაღაცა ესროლეს და მეფარიძეს რომელსაც სისხლი მოსდის და ეს კიდევ ერთი დასტურია აი ამ ავაზაკების რომელმაც ჩემს ჯერ სიცოცხლე წააგეს ყანონით დანაშაულოთ და შემდეგ ბანდიტად გამოაცხადეს 15 წელია ვიბრძვის სამართლისთვის მე მინდა საზოგადოებას მიეცო ეს დღე რადგან მე მგონი მე ასე ვთვლი დღეიდან ჩვენს ქვეყანაში სამართლიანობის აღდგენა მკვიდრდება და ასე გაგრძელდება დარწმუნებული ვარ და დანარჩენი სხვა საქმეები იმ ახალგაზრდა ბიჭების რომლებიც ჩახოცეს უდანაშაულოთ აი ამათმა ხელისუფლებამ აი ახლა სწორედ მათ რომლებიც უკვე დადგება სამართალი და დაიწყება იმ ბიჭების ამ გახმაურებელი და გაუხმაურებელი საქმეების გამოძიება ეს იყო იამეტრეველის პირველი კომენტარი სასამართლოს განაჩენის შემდეგ დღეიდან ჩვენს ქვეყანაში სამართლიანობის აღდგენა იწყება ამხელა დანაშაული ჩაიდინეს და რა დღეში არიან პროკურორი დააზიანეს დარბაზში სისხლი მოსდიოდა მას როცა შევხედე განაცხადა იამეტრეველმა ჟურნალისტებთან საუბრისას როგორც მისგან გავიგეთ განაჩენის გამოცხადების შემდეგ საქმის პროკურორს სასამართლო დარბაზში რაღაც საგანი ესროლეს რის გამოც მას სისხლი მოსდისო თქვა იამეტრეველმა ბუტარობაქიძის საქმეზე სამსახურეობრივი უფლებამოსილების ბოროტად გამოყენებაში 5 პირი იყო ბრალდებული გურამ დონაძე დავითიაშვილი ზურა მიქაძე ირაკლი ფირცხალავა და ზაზა ბაქრაძე მათგან 4 ბრალდებულს შეეფარდა თავისუფლების აღკვეთა გურამ დონაძეს 5 წლისა და 3 თვის ვადით დავითიაშვილს ასევე 5 წლისა და 3 თვის ვადით ზურა მიქაძეს 6 წლითა და 3 თვის ვადით ირაკლი ფირცხალავას 5 წლისა და 3 თვის ვადით ხოლო საზა ბაქრაძეს კი გაუქმდა საპროცესო შეთანხმება მას პირობითი მსჯავრი დაედო 4 წლისა და 6 თვის ვადით როგორც ჩვენ მოვისმინეთ იამეტრეველისგან მას იმედი აქვს რომ ამ პროცესის შემდეგ ქვეყანაში სამართლიანობის აღდგენა დაიწყება იმ დამპალ ბაქრაძეს მოგწევდება ეს არის სასამართლო
ჩვენ აუცილებლად დაუბრუნდებით თბილისის საქალაქო სასამართლოს განაჩენს დღის ამბებში 4 საათზე, თუმცა მე ვთხოვ რეჟისორს მაინც გვაჩვენოს კადრი თბილისის საქალაქო სასამართლოდან და